ჩვენ მარე 24-ში მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ პარტიის ყველა წევრი დაუჭერს მხარს ირაკლი ღარიბაშვილის კანდიდატურას. ეს იქნება უაღრესად სასარგებლო ქართული ოცნებისათვის რომ პრემიერ-მინისტრი ამავე დროს იქნება მართველი პოლიტიკური ძალის პირველი პირი და ის აიღებს პასუხისმგებლობას ქართული ოცნების პროგრამის განხორციელებაზე. ჩვენ ასევე ვაპირებთ რომ გენერალური დივნის თანამდებობაზე წარვადგინოთ კახიკალაძის კანდიდატურა, რომელიც გახლავთ საუკეთესო მინისტრი და ერთ-ერთ ძალიან დიდი წვლილის შემტანი ქართული ოცნების როგორც პარტიის ჩამოყალიბება. აზრება პოლიტსაბჭოს შემადგენლობა ნამდვილად არ არის ჯერჯერობით შეთანხმებული, შეთანხმების თემა ეს ამ კვირაში გვექნება, თუმცა ერთ-ერთი მოსაზრება არსებობს, რომ პოლიტსაბჭო პარტიის მოგეხსენებათ 21 კაციანია დღეს, რომ გარკვეულად ეს იყოს უფრო შემცირებული, იმიტომ რომ იყოს უფრო კომპაქტური, უფრო მობილური, უფრო თქვა საქმე. გენერალური დივანი ვინ იქნება? ნახოთ, ამას ქვეყნებაზე გაიგებთ.